მოგესალმებით ყველას გრიმუარის არხზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ისეთ საინტერესო თემაზე, როგორიც არის მაგიური ძალის შეძენა. მოდით პირველ რიგში განმარტოთ, რას გულისხმობს ეს მაგიური ძალის შეძენა. ალბათ მაგიურ ძალად შეიძლება ჩაითვალოს უნარი, რომ რაღაც, რასაც ჩაიფიქრებ, გახდეს რეალური, ხომ? ადამიანების უმრავლესობას სიტყვა მაგია აუცილებლად გონიათ რაღაც ცუდი, ბნელი, ტაბუდადებული. გონიათ რომ მაგია ასოცირდება რაღაცეთ აუცილებლად ჭხიბაობასთან, მკითხაობასთან და სხვა უმსგავსობებთან. სიამოვნებაში სიტყვა მაგია ძალიან მარტივად ითარგმნება და ძალიან მარტივი მნიშვნელობა აქვს. ეს არის სურვილისამებრ რეალობაში ცვლილებების გამოწვევის ხელოვნება. ან მეორენაირად მაგია ეს არის ჩაფიქრებულის ხორცშესხმის ხელოვნება. თუ გინდა ესე დავარქვათ. ამიტომ მაგიად შეიძლება ჩაითვალოს აბსოლუტურად ნებისმიერი რამ, როგორიც არის ლოცვა, რაღაცაზე ფიქრი, მედიტაცია, სურვილების ჩამოწერა, რიტუალის გაკეთება, შელოცვის წაკითხვა, ნებისმიერი რამ ერთ სიტყვით, რაც არამატერიალურის მატერიალურად ქცევას მოიაზრებს. პირობითად თუ კი მე მინდა ჩაის დალევა და ჩემი ხელით მოდუღება არ მინდა და სხვა გზით ამ ჩაის მოზიდვა, აი ეს არის მაგია. მაგიად შეიძლება არ ჩავთვალოთ ეს, თუ რა თქმა უნდა მე ავდგები პირობითად ამ ჩაის მოუხარშავ, ამ შემთხვევაში ეს უკვე იქნება რა თქმა უნდა ფიზიკური მოქმედება. მაშსა მე როგორ შევიძინოთ აქედან გამომდინარე მაგიური ძალა? ნახეთ როგორი რაღაცა იდეაში მე ვფიქრობ და იმ ადამიანთა რიცხვს მივეკუთვნები, ვინც თვლის რომ მაგიური უნარი აქვს აბსოლუტურად ყველა ადამიანს. უბრალოდ საკითხავია, რამდენად იყენებენ ეს ადამიანები ამ უნარს, ან რამდენად ახერხებენ მის გახსნას, თორე თანდაყოლილად ის აქვს ყველას. ისევე როგორც მაგალითად ინტუიციაც აქვს ყველას. უბრალოდ ვიღაც უფრო სენსიტიურია, ვიღაც ნაკლებად, ვიღაც უსმენს ამ ინტუიციას, ვიღაც არ უსმენს და ვერ ხვდება რა არის ინტუიცია. არა და ინტუიცია აქვს აბსოლუტურად ყველა ადამიანს და თითქმის ყველა ცოცხალ ორგანიზმს. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად ინტუიცია არის თავდაცვითი რეაქცია, თავდაცვითი მექანიზმი. თუ დაგაინტერესებთ ამაზე ვიდეო უკვე მიდევს ჩვენს YouTube არხზე. რაც შეეხება მაგიურ უნარს, ნახეთ, რეალობაში ცვლილებების გამოწვევა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, უბრალოდ როგორც თქვი, ზოგი ადამიანი ამას არ აკეთებს, ზოგი ადამიანიც ამას ვერ ახერხებს. მოდით ჩვენ განვიხილოთ, რა თქმა უნდა, მეორე შემთხვევა, რადგან თუ კი არ აკეთებს ადამიანი არაფერს, პასუხიც მარტივია, უნდა გააკეთოს. მეორე შემთხვევაში ჩვენ ვეხებით ისეთ სიტუაციებს, როდესაც მაგალითად ადამიანი ცდილობს რაღაცის გაკეთებას და ვერ ხედავს რეზულტატს. პირობითად გააკეთა რაღაც პრაქტიკა ენერგეტიკული ან ჩაატარა რიტუალი და არაფერი არ მოხდა რა. ამას ძირითად შემთხვევებში იწვევს ის, რომ პიროვნებას ან ქვეცნობიერად და არაცნობიერად არ სწამს ესე ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი გამოვა. ნახეთ როგორ რაღაცა მაგიას არ სჭირდება რწმენა. არ არის აუცილებელი, რომ აი მართლა წამდეს და ჩართულიყო. შეიძლება სკეპტიკურად უყურებ და მე თვითონაც საკმაოდ სკეპტიკურად განწყობილი ადამიანი ვარ, რაც ხშირად უკვირთ ხოლმე. ბევრს უკვირს, იმიტომ რომ როგორ მუშაობ ხო ამ ყველაფერზე, თან პროფესიონალურად მუშაობ, მოყვარულიც არ ვარ ხო? აი ესე. მაგიას არ სჭირდება რწმენა, იმიტომ რომ აქ შეიძლება დაკვირვება ხო პროცესების. A მოქმედებას თუ მოყვა B შედეგი, ესე იგი ის მუშაობს, მარტივად რო ვთქვა. თუ არ მოყვა, ესე იგი არ მუშაობს. მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა არსებობს მეორე ფაქტორი, როგორიც არის გარკვეული ბლოკები. ბლოკები დაკავშირებული რწმენასთან და ბლოკები დაკავშირებული შესაძლებლობებთან. ეს უფრო არის ფსიქოემოციური ბლოკები. კერძოდ გულისხმობს რას? მიუხედავად იმისა, ადამიანს გონებით ცნობიერად სწამს თუ არა რიტუალის, რაღაც პრაქტიკის, ლოცვის თუ ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა, შესაძლოა მის ქვეცნობიერსა და არაცნობიერს ჰქონდეთ ურწმუნოების ბლოკი, თუ გინდათ ესე დავარქვათ. ანუ ჩათვალეთ, რომ თქვენში ცხოვრობს მეორე ადამიანი, რომელიც ყველაფერს უყურებს ცინიკურად და აგდებულად. და გეუბნება, არაფერი არ გამოგივა, კაცო, ჩაფლავდები, ყველაფერია სისულელეა. აი წარმოიდგინეთ, გვერდით რო ყავდეთ მეგობარი, რომელიც ყველაფერზე ესე გეტყოდათ, ხო? რა თქმა უნდა, ჩაფლავდები, რა თქმა უნდა, გაგიფუჭებს ყველაფერს და აქ მით უმეტეს, როდესაც საქმე ეხება ენერგიას, ჩვენი ფსიქიკის ასეთი რეაქციები არის ძალიან მნიშვნელოვანი. რეალურად ქვეცნობიერს და არაცნობიერს აქვს ამ ყველაფერში გადამწყვეტი როლი. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერი რიტუალი ეს არის სინამდვილეში ჩვენს ქვეცნობიერთან და არაცნობიერთან კომუნიკაციის ენა. ეს არის სიმბოლური აქტი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ გონების სიღრმეში მცხოვრებ ადამიანს რაღაცას ვაგებინებთ. რატო ვაგებინებთ მას ამ რაღაცას? იმიტომ რომ ჩვენი ქვეცნობიერი და არაცნობიერი დაუკავშირდეს კოლექტიურ არაცნობიერს, კოლექტიურ ენერგიას, რომელიც არის სამყაროში და უკვე შემდგომ იქიდან რომ მივიღოთ სასურველი შედეგი და რეზულტატი.
ამ შემთხვევაში თუ კი ჩვენი ქვეცნობიერი და არაცნობიერი არის დაბლოკილი, დაჭიმული, დაძაბული და არ ღებულობს ამ პროგრამას, ჩვენ ფაქტობრივად ვკარგავთ მედიატორს. აღარ ყავს კომუნიკატორი იმ გარე სამყაროსთან. მასადამე, საიდან შეიძლება მოდიოდეს ეს? ზოგ ადამიანს აქვს ქვეცნობიერად იმის ბლოკი და რწმენა, რომ აი მე არაფერი არ გამომივა, ან მე აი რაც არ ჩავიფიქრე არ გამომივიდა. ზოგ ადამიანს ჯერა რომ თუ მათ თავს რაღაც კარგი მოხდება, აუცილებლად მოხდება ცუდი რაღაც. ზოგს აქვს ის რწმენა ქვეცნობიერად, რომ არ იმსახურებენ, რომ მათ თავს სასწაული მოხდეს ან რაღაც კარგი. აი ხო არის ადამიანთა კატეგორია, რომელიც ფიქრობს ხოლმე, რომ კარგ ადამიანებს არ უმართლებთ, მარტო ბოროტი ადამიანები ხარობენ. აი მსგავსი კატეგორიის ბლოკებზეა საუბარი. რა თქმა უნდა, მე არ ჩამოთვლი ყველა ბლოკს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს 1000 ვარიაცია, მაგრამ მთავარი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ან რაღაც შენი ნაწილი თვლის, რომ შენ არ იმსახურებ იმას, რასაც ითხოვ და შენს თავს არ ხდება საოცრებები, ან ბ რაღაც ნაწილი ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი არის ფარსი, ეს ყველაფერი არის ტყუილი, არ მუშაობს, ან რომ ეს ყველაფერი არის ცუდი. ეხლა ჩვენი დავალება მდგომარეობს რაში? თუ ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ უნარი მაგიური აქვს ყველას, მაგრამ ყველას არ შეუძლია გამოყენება. ესე იგი ჩვენი დავალება არის აი ამ ბლოკების მოშორება. დღეს მე ამ ვიდეოში ფაქტობრივად აბსოლუტურად უფასოდ გიზიარებთ ძალიან დიდ საიდუმლოს, რომელიც ერთი შეხედვით ჟღერს ძალიან მარტივად, მაგრამ დამიჯერეთ, თუ კი ამას სცდით, თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება. თქვენი ცხოვრება ბევრად გაუმჯობესდება და ყველაფერი ბევრად გამარტივდება. მე ამ რაღაცას ვასწავლი ხოლმე ჩემს მოსწავლეებს, აქვე აღნიშნავ თუ დაგაინტერესებთ ჩემი ონლაინ კურსები. შეგიძლიათ ესტუმროთ ჩვენ საიტს grimoire.gr, სადაც იხილავთ ჩემს ონლაინ კურსებს, როგორებიც არის მაგალითად ფინანსური მაგია, სადაც გასწავლით ყველაფერს ფულის ენერგიის შესახებ, პარაქის მოზიდვის, სურვილების ასრულების შესახებ. კურსი თავდაცვითი მაგია, სადაც რა თქმა უნდა ვეუფლებით თავდაცვას, ჩვენი ენერგეტიკის გაძლიერებას, დამუხტვას, წმენდას და ასე შემდეგ. აგრეთვე არის ტაროს მიმართულებითაც კურსები, თუ კი გაინტერესებთ ტაროს შესწავლა. მასწავლე თემას რომ მიუბრუნდეთ. ეს არის როგორც გითხარით საიდუმლო, რომელსაც ძირითადად ვანდობ ხოლმე უფრო მოსწავლეებს, თუმცა დღეს ამ ყველაფერს გიზიარებთ საჯაროდ. მასადამე, რაში მდგომარეობს ხრიკი იმისა, რომ გავხსნათ ეს ჩვენი ბლოკები და გავხსნათ ჩვენი მაგიური უნარები, რომ აწი თუ არა აბსოლუტურად ყველამ და დიდი ალბათობით ყველა იმუშავებს, ყველა პრაქტიკა, რასაც გააკეთებთ, ყოველ შემთხვევაში პრაქტიკების უმრავლესობამ მაინც რა იმუშავოს, რასაც გააკეთებთ, ან რასაც ჩაიფიქრებთ, რომ აგისრულდეთ ხოლმე ის სურვილები. იმისათვის, რომ ეს მოხდეს, ჩვენ გვჭირდება ჩვენი ქვეცნობიერისა და არაცნობიერის გადარწმუნება. ჩვენ გვჭირდება, რომ მათ დავაჯეროთ, რომ სასწაულები ხდება, რომ ჯადოსნობა არსებობს და რომ ჩვენ ვართ ის ადამიანი, რომელიც რაღაცებს აღწევს. ნახეთ როგორი რაღაცა ასეთი ტიპის ბლოკები პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ საიდან ჩნდება. ერთია რომ ჩნდება გარემოდან, ჩვენი მშობლებიდან, მემკვიდრეობით, ჩნდება ტრავმებიდან, უარყოფითი ემოციური გამოცდილებებიდან, თუმცა გარდა ამისა ძალიან დიდი როლი მიუძღვის ამ ყველაფერში და წვლილი აქვს შეტანილი სკოლას, განათლების სისტემას, საზოგადოებას, რომელშიც ვცხოვრობთ, რომელიც გამუდმებით გვეუბნება, რომ შენ ვერ იქნები ისეთი, ვერ იქნები ასეთი, ვერ მიაღწევ ამას. ერთ სიტყვით ადამიანს ჯერ კიდევ ბავშვობიდან მოყოლებული უბლოკავენ ყველანაირ კრეატიულ უნარს და შესაძლებლობებს. ამიტომ ჩვენ ახლა გვჭირდება რომ ეს პროგრამა გადავწეროთ აბსოლუტურად და გადავაყენოთ Windows-ი. როგორ ხდება ეს? აი როგორც თანდათან ჩაიბეჭდა ჩვენს არაცნობიერში ეს ცუდი პროგრამები, ზუსტად ესე უნდა ჩავბეჭდოთ ახლა დადებითი. თანდათან. პირველი საიდუმლო მდგომარეობს იმაში, სამწუხაროდ ერთი ხელის მოსმით ამ ბლოკებს ვერ მოხსნით. ანუ ის, რასაც მე ახლა გასწავლით, უნდა აკეთოთ რეგულარულად. სიტყვა პრაქტიკა რას გულისხმობს? ხო, ბოლოს და ბოლოს მაგიური პრაქტიკები, ენერგეტიკული პრაქტიკები. პრაქტიკა არის ის, რასაც აკეთებ რეგულარულად და არა ის, რაც გააკეთე ერთხელ, ხომ? ეს არის რაღაც, რასაც აკეთებ თქვა თვეში ერთხელ, კვირაში ერთხელ, ყოველ დღე მსგავსად ვარჯიშისა. მასადამე, სავარჯიშო მდგომარეობს რაში? მოდით დავიწყოთ პირველ რიგში ისეთი ჯადოსნური ქმედებების განხორციელებით, რომელიც შეუძლებელია რომ არ განხორციელდეს. აი ეს არის მთელი საიდუმლო. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ვისახავთ იმდენად აბსურდულ, იდიოტურ და მარტივ მიზნებს, რომელიც აი არ არსებობს, რო არ ახდეს. და ცოტა უნდა იმსახიობოთ. კერძოდ, მოდით ესეთი რაღაც წარმოვიდგინოთ, აი შუქის ანთება, ხო? ეხლა მე რო ავდგე, მივაჭირო თითი ღილაკს და ავანთო ან ჩავაქრო შუქი, ხო? აი ეს არის ჩემი ჩანაფიქრი, ვთქვათ, აი როგორ შეიძლება რომ ეს ვერ განხორციელდეს, ხო? იმ მომენტში თუ რა თქმა უნდა
დენი მაქვს სახში. ან მაგალითად როგორც შეიძლება იყოს ცეცხლის დანთება გაზქურაზე, ხო? რა უნდა? თუ კი სახლში გაქვს გაზი და გაქვს გაზქურა, ხო? გადაატრიალე, დაინთება, დამთავრდა. მაგრამ მთელი საიდუმლო მდგომარეობს რაში ეს რაღაცები ჩვენ უნდა განვიზრახოთ გაცნობიერებულად და ჩვენ ამ ყველაფერთან ერთად ამასთანავე ოდნავ უნდა წავიმსახიობოთ. კერძოდ უნდა თქვათ, გააჟღეროთ თქვენი განზრახვა. აი მაგალითად, ეხლა აინთება შუქი, ან დაიყოს სინათლე. ცოტა ჩართეთ კრეატიულობა და ისე დრამატულად მიუდეკით ამას. აი მაგალითად თქვით, დაიყოს სინათლე. დააჭირეთ თითიღილაკს გაჩნდა შუქი. მართალია ეს ერთიჯერი, უბრალოდ ერთჯერადად განხორციელებული ქმედება. ჯერ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ შენი ქვეცნობიერი და არაცნობიერი მაგას უკვე აფიქსირებს. მისთვის ეს როგორი კითხება, იცით? ნახე, ამან რაღაცა თქვა და ეს რაღაც განხორციელდა, მოხდა. თქვა და იყოს შუქიო და შუქი არის. ნახეთ რატომ ჩვენი ფსიქიკა აბსოლუტურად ვერ ანსხვავებს მომხდარს, თქვათ, რეალობაში მომხდარია მოვლენა ჩვენს წარმოსახვაში იყო, ეკრანზე იყო, ტელევიზორის თუ ტელეფონის ვერ ანსხვავებს. ის, რასაც ის ხედავს, არის მისთვის ფაქტი. ის, რაც მან განიცადა, არის ფაქტი. ამიტომ არის, რომ მაგალითად შეიძლება სიზმრებში ნანახი მოვლენა ისეთივე სტრესული იყოს, როგორც მაგალითად დღისით, მზისით, ცხადში მომხდარი რაღაც, ხო? ამიტომ არის, რომ ადამიანის ფსიქიკაზე ზოგჯერ მოქმედებს, თქვათ, საშინელებათა ფილმები, სტრესული გადაცემები, ახალი ამბები, იმიტომ რომ ფსიქიკა ვერ ასხვავებს, მიხვდით? თქვენ რომ იქ ეკრანზე ხედავთ მაგალითად დაჩეხილ ადამიანს საშინელებათა ფილმის ყურებისას, ფსიქიკას გონია, რომ თქვენ მართლა უყურებთ ამ ყველაფერს. თქვენ ცნობიერად კი იაზრებთ, მაგრამ იქ ეს ინფორმაცია იბეჭდება. ზუსტად ამავე პრინციპით ვბეჭდავთ ჩვენს ინფორმაციას. ოღონდ რა თქმა უნდა, აქ უკვე დადებიც. თქვათ, მომდევნო მიზანი განიზრახეთ, ისევ ესეთივე მარტივი. დაეგაჩნდეს ცეცხლი და თქვათ რაღაც ჯადოსნური სიტყვა თქვით, აბრაკადაბრა, გადაატრიალეთ გაზქურა და თან დაინახეთ, როგორ აინთო ცეცხლი. სახლში შედიხართ, ხო? ბრუნდებით სამსახურიდან, გადაატრიალეთ გასაღები. აი პროცესში თქვით, შაზამ გაიღე. დაეგაიღოს ეს კარი. კარი გაიღო. ხვდებით ხო, საითქიანს მიმყავს საუბარი, ანუ თავიდან იწყებთ ძალიან მარტივი მიზნებით, ისეთი მიზნებით, რომელიც შეუძლებელია, რომ არ განხორციელდეს. გარკვეული პერიოდი აკეთეთ ასე. მე გირჩევთ, რომ ალბათ მინიმუმ 1 კვირა ან 10 დღე მაინც შეინარჩუნოთ აი ესეთი მარტივი ტემპი. თუმცა რა თქმა უნდა, დააკვირდით თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი სირთულეებიდან, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. რაც უფრო მძიმე გამოცდილებები აქვს ადამიანის ცხოვრებაში, ან რაც უფრო პესიმისტურ ტალღაზეა, რომ მას არაფერი გამოვა, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი შრომა დასჭირდება, მაგრამ ეს მიღწევადია. ამის შემდგომ უკვე ჩვენი დავალებაა, რომ აი ამ წარმატებისათვის განწირული ფაქტობრივად ქმედებებიდან გადავიდეთ ოდნავ ნაკლები შანსის მქონე ქმედებებზე და მოვლენებზე. ანუ თუ პირველ შემთხვევაში გვაქვს ისეთი მოვლენები, რომელიც უეჭველად ასრულდება და შეუძლებელია, რომ არ ასრულდეს, მომდევნო ნაბიჯი არის უკვე ისეთი მოვლენები, რომელიც ძალიან მარტივია განსახორციელებლად, მაგრამ არც ისე 100%-იანი. მოდით მაგალითს მოგიყვანთ. აი მაგალითად ესეთი რაღაც შეგიძლიათ ჩაიფიქროთ. აი ეხლა მე გავალ ქუჩაში და შემხვდება კაცი. მცირე ალბათობა იმის არსებობს, ხო, რომ არ შეგხვდეთ მამაკაცის საერთოდ იმ დღეს, თუმცა ეს არის ძალიან მცირე ალბათობა ამ ყველაფრის და არის ალბათობა იმის, რომ ადამიანი არ შეგხვდეს საერთოდ, ხო, გარეთ. მაგრამ ნახეთ საქმე რაშია, მიუხედავად იმისა, რომ ამის ალბათობა არსებობს, ეს სურვილი მაინც გექვემდებარებათ. რატომ? იმიტომ რომ თქვათ, ეგრევე თუ არ შეგხვდა, შეგიძლია გაიარო 10 მეტრი და უეჭველად შეგხვდება, ხო, ვიღაც. შეგიძლია წახვიდე ავტობუსის გაჩერებაზე, მოლში, მაღაზიაში, ანუ სადღაც იმ ადამიანს უეჭველად იპოვი და ის შეგხვდება და როგორც კი შეგხვდები მამაკაცს, ეს უკვე ჩაიბეჭდება შენს გონებაში. რომ სურვილი ასრულდა. ანალოგიურად შეგიძლიათ მაგალითად ესეთი რამ ჩაიფიქროთ, რომ მე ახლა გავალ გარეთ და დღეს შემხვდება წითელი მანქანა. არც ისე ხშირია წითელი მანქანები, ხო? ბევრად ხშირია შავი მაგალითად სტატისტიკურად, ანუ ერცხლისფერი. თუმცა იმის ალბათობა, რომ წითელი შეგხვდეს, მაინც არსებობს, ხო? ამიტომ, ნახეთ, პრინციპი მდგომარეობს იმაშია, თქვენ იწვევთ თქვენი გონებით მოვლენებს, იფიქრებთ ისეთ რაღაცებს, რაც ჯერ არის აუცილებლად შესაძლებელი, შემდგომ ცოტა ნაკლებად შესაძლებელი და ნელ-ნელა ამ ყველაფერს ართულებთ. ართულებთ მას შემდეგ, რაც ბევრჯერ გააკეთებთ ჯერ წინამორბედ ნაბიჯს და მას შემდეგ რაც ეს ყველაფერი კარგად ჩაიბეჭდება თქვენს გონებაში. გონებაში როგორ მივხვდებით, რომ ჩაიბეჭდა?
აი ავტომატური რო გახდება რა ჩვევად რო იქცევა ეს ყველაფერი ბევრი ფიქრი რო აღარ დაგჭირდება შეიძლება დაგესიზმროს ეს ყველაფერი აუცილებლად იგრძნობთ ერთი სიტყვით და შინაგანი ხმა ამას გიკარნახებთ აი ამის მერე უკვე გადადიხართ თან და თან აი ესეთი მოვლენების მერე გადადიხართ უკვე რეალურად რაღაც სურვილების ასრულებაზე ისეთი სურვილების რომელიც მარტივად ვთქვათ ღილაკზე თითის დაჭერას ან კარის გახებას ან რაღაც მსგავს სასაცილოს არ მოიაზრებს. აქ უკვე საუბარი გვაქვს კონკრეტული მოვლენების გამოწვევაზე, მაგალითად როგორც შეიძლება იყოს თანხის მოზიდვა. ნახეთ როგორი რაღაცაა. მომდევნო ეტაპზე, როდესაც უკვე გადახვალთ, აი რატოა აქ მნიშვნელოვანი ის წინამორბედი ბაზისი, რომელზეც ვისაუბრეთ. წინამორბედმა ქმედებებმა უკვე ჩაბეჭდა თქვენს არაცნობიერში, რომ ეს ადამიანი რაღაცებს იფიქრებს და ეს რაღაცები სრულდება. თქვენი არაცნობიერისათვის აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა თქვენი იახტას და უშუალოდ უზარმაზარი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს აშენება ჩაიფიქრეთ თუ ჩაიფიქრეთ პირობითად შოთისპური. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მისთვის. მისთვის მნიშვნელოვანი მხოლოდ ის ფაქტები, ასრულდა სურვილი თუ არ ასრულდა. წინამორბედმა ნაბიჯმა მას შესაძლოა წარმოქმნა შემდეგი პროგრამა. ეს ადამიანი რაღაცებს იფიქრებს, მერე რაღაცა ჯადოსნობას აკეთებს, შაზამ აბრაკადაბრა რაღაცას აკეთებს და მიზანი სრულდება. ფაქტია, ხო ყოველ შემთხვევაში ვერავინ ვერ უარყოფს. როგორ სრულდება ეს მეორე ამბავი ან რა დონის მიზანია, მაგრამ ფაქტია რომ სრულდება. ამის მერე გადავდივართ უკვე კონკრეტულ მიზნებზე. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ამ შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, ფულის მაგია და რა თქმა უნდა, სურვილების მაგია. რატომ? იმიტომ რომ ფული არის, პრინციპში ისეთი რამ, რაც ყველას გვინდა, იმისთვის კი რომ სურვილი აგისრულდეს, აუცილებელია რომ სურვილი გქონდეს, ხო? ან უნდა ჩაიფიქრო ისეთი რაღაც, რაც გენდოება და არა ისეთი რაღაცები, რაც არ გჭირდება. ფული ყველას სჭირდება, ამიტომ მატერიალური კეთილდღეობის ჩაფიქრება და მატერიალური რაღაცების მარტივია რა. მუშაობს თან ნახეთ როგორი რაღაცა ვინაიდან ეს არის ხელშესახები რეზულტატი, მონიტორინგიც შეიძლება, დაკვირვება შეიძლება. აი პირობითად თქვენ რო ჩაიფიქროთ, რაღაც სიბრძნე მინდა ან მუზა მინდა. მიდი და გაიგე, მიიღე თუ არა ეგ სიბრძნე, ხო, იმიტომ რომ ძალიან აბსტრაქტული რაღაცებია, უფრო მენტალურია ვიდრე ფიზიკური, რომც მიიღო ვერ დაინახავ ამას. ფული მეორეს მხრივ დანახვადია. ადამიანები, მოვლენები, სიტუაციები ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის დანახვადი. რეზულტატი გჭირდება, ამიტომ პირველ რიგში და არა რაღაც აბსტრაქტული. დავუშვათ ვიზიდავთ ფულს და ვსწავლობთ ფულის მოზიდვას. საუკეთესო იქნებოდა რომ ჩემი ფინანსური მაგიის კურსი შეგეძინათ და გაგებლოთ, იმიტომ რომ ყველა საიდუმლოს იქ მიიღებთ, მაგრამ დასაწყისისთვის რაც ყველამ უნდა იცოდეთ, არის შემდეგი. როდესაც იწყებთ ფულის მოზიდვის სწავლას, არ იწყებთ ამას დიდი თანხებით არასდროს. ნახეთ რატომ თქვენ რომ 5 ჯერ გააკეთოთ რიტუალი, სადაც ჩაიფიქრეთ 100,000, რომელიც რა თქმა უნდა არ მოვა თქვენამდე, იმიტომ რომ არაფერი ისეც არ აკეთებთ, რაშიც 100,000 გადაგიხდიდნენ. გონება ჩათვლის რომ თქვენ ჩაფლავდით და რომ ეს ყველაფერი იყო ტყუილი და თეატრი და დავბრუნდებით ისევ ნულოვან წერტილში. ამიტომ ვიწყებთ რით. ახლა უკვე ჩვენ ნახეთ, თუ აქამდე გქონდა აბსურდული, ესე ვთქვათ, სიმარტივის ქმედებები, ეხლაც უნდა იყოს აბსურდული სიმარტივის მიზანი, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე მართლა მიზანი. პირობითად ფული, რომელიც შენ, მოდი ესე ვთქვათ, არ გაქვს, მაგრამ უნდა მოიზიდო, ხო? საიდანღაც უნდა მოვიდეს შენამდე. ჩაიფიქრეთ აბსურდული თანხა, როგორც შეიძლება იყოს 20 თეთრი. როგორც შეიძლება იყოს 2 ლარი, როგორც შეიძლება იყოს ლარი და ასე შემდეგ. მიხვდით ხო? ანუ ძალიან პატარა თანხებით ვიწყებთ. და შემდგომ, როდესაც ისწავლით აი ამ გარკვეული მცირე თანხების რეგულარულად მოზიდვას, მერე უკვე გადადიხართ ნელ-ნელა უფრო მაღალ და მაღალ შედეგებზე. ფაქტობრივად აქ გვაქვს ერთ სიტყვით ისეთივე პრინციპი, როგორიც არსებობს მაგალითად ფიზიკურ მომზადებაში, სპორტში, ხო, ვარჯიშში, ჯერ დაბალი წონებით იწყებ და ბოლოს მერე ნელ-ნელა ადიხარ მაღალ წონებზე. სპორტი არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მაგალითი, როდესაც საქმე ეხება მაგიას ამ ყველაფრისათვის, რადგან მსგავსად სპორტისა მაგია მოითხოვს პრაქტიკას და არა ერთჯერადად რაღაცის კეთებას. მსგავსად სპორტისა ჩვენ გვაქვს იდეა, რომელიც ჯერ არ არსებობს და რომელსაც უნდა შევასხათ ხორცი, ხომ? მაგალითად, ჯერ არ გაქვს ის სხეული, რომელიც გინდა, არ ხარ ჯერ ის ადამიანი, არ არსებობს, ხო, ის კუნთები ან ის ფიგურა, რომელსაც ეძებ და ქმნი იმას. აქაც ზუსტად ესეა, ხო? არ არსებობს ეს ყველაფერი და უნდა შექმნა. და მსგავსად სპორტისა, ზედმეტი წონის აკიდებამ შეიძლება გამოიწვიოს ტრავმა. აქაც სიფრთხილე გჭირდება. გჭირდება რომ ჯერ დავიწყოთ ისეთი წონებით, რომლის დაძვრასაც შევძლებთ უეჭველად.
მაშინ სადამე ერთ სიტყვით, როდესაც ისწავლით გარკვეული მცირე რაოდენობის თანხის მოპოვებას, მე უკვე ნელ-ნელა ზრდით. ეგ რა თქმა უნდა არ ეხება მარტო ფულს, ეხება პრაქტიკულად ნებისმიერ სურვილებს, რა თქმა უნდა ეთიკურ, დადებით, პოზიტიურ სურვილებს და არასასიყვარულო მაგიას და სხვადასხვა მამაძაღლობებს, ეგ ყველაფერი არ მოხდება და ჯობია რომ არ მოხდეს. დადებით მიზნებზე იმუშავეთ აუცილებლად და თანდათან ისინი გაზარდეთ. ეს არის მთელი პრინციპი. უბრალოდ ახლა საქმე რაშია? თუ კი გასაგებია ყველაფერი ამ სავარჯიშოსთან და თუ კი გაიგეთ ყველაფერი მთელ პრინციპთან, ამ ყველაფრის რაც გასწავლეთ, არის კიდე ერთი პატარა ნიუანსი, რაც უნდა გაითვალისწინოთ, როგორ მიხვდეთ, რომ სურვილი ასრულდა. დაუშვათ ჩაიფიქრეთ თანხა. დასაწყისისათვის შეიძლება ეს თანხა არ მოვიდეს ისე როგორც ელოდებით, მაგრამ მთავარია რომ ის მოვიდეს. პირობითად თქვენ შეიძლება გქონდეთ მოლოდინი, რომ ეს თანხა ჩაგერიცხებათ, შეიძლება არ ჩაგერიცხოს. შეიძლება ქუჩაში იპოვო, შეიძლება გაჩუქონ. შეიძლება გაიღვიძო და მაგიდაზე დაგხვდეს. შეიძლება ეს თანხა შენიც კი არ იყოს და მაგალითად ოჯახის წევრს შეიძლება დაედო იქ ხო მაგიდაზე. ერთ-ერთი ჩემი მოსწავლეს მოვიდა ესეთი კურიოზი რაღაც თანხა ჩაიფიქრა, პირობითად 10 евро იღვიძებს და მაგიდაზე დევს 10 евро. მაგრამ აღმოჩნდა რომ პარტნიორმა დატოვა თურმე და მისი არ იყო რა მოკლედ ამ ადამიანის. მერე კიდე ჩაიფიქრა თანხა, მეორე დღეს კიდე ხედავს უკვე ის თანხა დევს მაგიდაზე. და კურიოზული ის იყო რომ თანხა კი მოდის, მაგრამ მისი არ არის. ასეა თუ ისე ნახეთ, თუ კი ეს თანხა არ მიიღეთ თქვენ, თუ კი არ ჩაგირიცხეს, არ ჩაგიკუჭეს საფულეში ან რაღაც ვქოს, არაუშავს. მთავარია რომ დასაწყისისათვის ეს თანხა გაჩნდეს. ის რომ თქვენ ზუსტად იმ რაოდენობის კუპიურა, ხურდა თუ ფული თუ ასე შემდეგ შევხვდეთ, უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. ანუ ის უკვე თქვენამდე ხო მოვიდა რაღაც სახით თქვენს რეალობაში შემოვიდა. მართალია ვერ ხარჯავთ, ვერ იყენებთ, მაგრამ არაუშავს. ასე რომ მსგავსი შემთხვევებიც აუცილებლად უნდა ჩაითვალოს ნიშნად იმისა, რომ პრაქტიკამ იმუშავა. ერთ სიტყვით ეს არის მთელი საიდუმლო. იმედი მაქვს დაგეხმარებათ, იმედი მაქვს ეს ყველაფერი გაუმჯობესებს თქვენს ცხოვრებას, რაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, თუ კი რა თქმა უნდა გაყვებით ინსტრუქციას და შეასრულებთ ამ პრაქტიკებს. მე გიგისურვებთ ყველას წარმატებას და ბედნიერებას და რა თქმა უნდა თქვენი დადებითი პოზიტიური სურვილების საუკეთესო გზით ასრულებას.